ბათუმში მედია კონფერენციაზე ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის პროცესსა და რეგიონული მაუწყებლების გამოწვევების წინაშე არსებულ საკითხებზე მსჯელობენ. ფორუმი ოთხ სექციად იმუშავებს. პირველი პანელი რეგიონულ მედიას ეხება, მეორე ციფრულ მედიაზე გადასვლასთან დაკავშირებულ პრობლემებს, მესამე ახალ მედიას და თანამედროვე ტენდენციებს, მეოთხე კი სტუდენტურ მედიას. კონფერენცია ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს 20 წლის იუბილეს ეძღვნება. ყოველ წელს ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვამახვილებთ უმნიშვნელოვანეს პრობლემებზე, რომელიც იმ დროს უდგას მედიას. წელსაც იქნება საუბარი სწორედ მთავარ გამოწვევებზე, რომელიც აქვს რეგიონულ მედიას საქართველოში, გამოწვევებზე, რომელიც აქვს ონლაინ მედიას და მისი განვითარების პერსპექტივებზე. ახალი მედიისთვისაც პრინციპში ალბათ ჩვენ უნდა ავიღოთ იგივე სტანდარტები, რასაც მსხოვთ ტრადიციულ მედიას და საბოლოო ჯამში განსაკუთრებით აჭარაში ბოლო პერიოდში ეს იყო ალბათ პრობლემა. ალბათ საუკეთესო ვარიანტია, რომ ორიენტირად ავიღოთ არა ეთნიკური ან რელიგიური ჯგუფი, არამედ თითოეული ადამიანი, რომელსაც ისევე სჭირდება თქვენი ინფორმაცია, რა ვიცი, როგორც უმრავლესობას.